ქალაქის მასშტაბით შიდაკვარტალური გზების კეთილმოწყობა აქტიურ ფაზაში გრძელდება. ამ ეტაპზე სამუშაოები თბილისის ქუჩის 15, 17, 19 და 21 ნომრებში მიმდინარეობს. ადგილზე ძველი ასფალტის საფარი ახლით ერთ კვირაში ჩანაცვლდება, რის შემდეგაც ანალოგიური სამუშაოები ბახუშტისა და მაჩაბლის ქუჩებზე დაიწყება. თბილისის ქუჩის გარდა პროფილის მოწყობა და ბორდიურების შეცვლა გურამიშვილის, ლეონიდის ქუჩასა და მე-17 მიკრორაიონში მიმდინარეობს. რეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს თბილისის 15, 17 და 17, 15, 17, 19 და 21 ნომრებში. ასევე პარალელურად მიმდინარეობს ვახუშტის ქუჩაზე კონკრეტული ფართობით 1690 კვადრატული მეტრა 52000 ლარის ღირებულებით. დალამაზდა და ცხოვრში ჩადგა მეგობრობის 10A და 10B ეზოები, რომლის ასფალტის საფარის დაგება დასრულდა გუშინ